დღევანდელ ვიდეოში რასელ ფრანკლინი შეეხება ყველაფერი პატარავდება. გახსოვთ ალბათ ვიდეოს რაც ყველაფერი ექცეოდა ოქროდ, მაგრამ დღეს ყველაფერი პატარავდება. და პირველ რიგში ახლა ჩემ ძაღს დავაპატარავებ, იმიტომ რომ ჩაუ! რას აკეთებ? რატომ მიკურკლავ? ეხლა გაჩვენებ შენ სეირს. ხო არ ყაწაო. აი ეს გეკუთნის უბრალოდ ჩაუ. ჩაუპი გადაიქცა ყველაზე პატარა ლეკვად. ვიმირის ყვარელი ხარ, აბა დღიდან მოკურკლე. იმირა ყველაზე პატარა ძაღლი მთელ სოფლიოში. ოო, შემდეგი მე ვიცი რაც უნდა დავაპატარავო. ფრანკლინის ყველაზე ანტიკვარი მანქანა, რომელიც ძალიან დიდი ხანია ფრანკლინს ემსახურება, ძალიან ერთგულად და აბა ნახოთ როგორი იქნება ის დავაპატარავებული. ტუალეტში გინდა? არა, ფრანკლინ მე ტუალეტში შესვლას ახლა არ გირჩევდი. ძალიან ცუდი იდეა. რასაც ეხები ყველაფერი პატარავდება ფრანკლინ, კაცი ხარ, ბიჭი. ოკეი, ნახოთ აბა ის მანქანა. ხო არ ხადაო, მანქანებზეც მუშაობს და ფრანკლინის მუსტანგი გადაიქცა ძალიან პატარა და მინიატურულ მუსტანგად, სადაც არ ვიცი როგორ უნდა ჩავჯდეთ. იმედი მაქვს და ვაიმე, არა, ძალიან ჩქარი მანქანა, ვაი, კონი ძალიან ჩქარ მანქანად გადაიქცა ჩვენი მუსტანგი. როგორ ჩანს დაპატარავდა, წონაში მოიკლო, მაგრამ ძალა იგივე დარჩა და ამ ძალით პატარა მანქანა უფრო ჩქარია. აი ნახეთ როგორ დადის. უი, მე კატა მოვკალით. არა, არ მოკვდარა. საინტერესოა როგორი იქნება დაპატარავებული კატა. ფისო, დაწახვედი. მოდი პატარა კნუტად გაგხადო, არ გინდა ახალგაზრდობა. ეი, ზეთკი. ო, ნაის კარი ასნაბარა. რა მაღალი გოგოები ხართ? ხელი შეხება არ გაწყენდათ. აი ესე უკვე ნამდვილად უკეთესია, უბრალოდ სიგარეტა სათვალები ზევი დარჩა. აი ზუსტად სათქენო მანქანა მყავს ეხლა. უუ, საკმაოდ საინტერესოა. აშკარად ოქროდ გადაქცევას ახალისო დაპატარავება, იმიტომ რომ რასაც ვეხებით ყველაფერი პატარავდება. აი ძმა, რა кай მანქანა ყავს? აბერტი გამიჩერდი 2 წუთი. What? ეს მანქანა უფრო ძან რატო დაპატარავდა და რატო არის ესეთი ძალიან პატარა? თითქოს მანქანა გადაიქცა პულტიან მანქანად, მაგრამ აქ როგორ ჩავშდე? არა, ეს რა მოხდა? მოდი ჩაკა. მოდი აქ, მოდი, მოდი თქვენი, მოდი ჩაკა. მოდი აკა. ას სიგნალებს პიპინიც აქვს. ჩიპს დაბლა შეუძრება? საცობების მანქანა. იმენა სინამდვილეში ესეთი მანქანა მინდა, ოღონდ პატარა მანქანაში რო ჯდებოდე და ანუ მაფარუჟდებოდე. კაი, დიდ პასატკიანი მანქანა გვინდა, აგე ჯიპი. მოდი აქ, აქ და აქ ფუშენი. აქ შევალ. აი ტიპი ხა აზი არ არის რო აქ ვარ. აქ ვარ მეგობარო. 140 150. ოუ, რამე სპორტული მანქანა მჭირდება. სპორტული მანქანა მინდა რომ გადავაქციო სპორტულ მანქანად. აი რაღაც ესეთი რა кай მანქანაა. მოდი ახლა პარკინგოთ და ფრანკლინი რანაირად ჯდება და რანაირად გადმოდის თო. ოკეი, ნახოთ ეს რად გადაიქცევა, აბა. რაღაც სპორტული და ჩქარი გვინდა. ოუ, ფერარი რად გადაიქცა და ძალიან პატარა და მინიატურული ფერარი, რომელიც დაშე აი ამ პატარა მანქანაზე უფრო პატარა. ფრანკლინის ფეხსაც მელიზობა მგონი. მაგრამ აქ ესე უცსაურად რატო ზივარ? ეგება ფრანკლინს გზაზე. დავედით მივაჭირეთ. აშკარად ეს უფრო ჩქარია. 150 100. აღმართებზე ვერ გაჭავ, ძალიან პატარა. არა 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 არა, საკი გაწრო ფრანკლინს. უიდე და. დავედით მივაწექით. დაჟე იმდენად ჩქარია რომ ტექსტურები გაქრა. 180 170. არა, მთლა ჩქარი ვერ არის აშკარად. შენ ბიჭო წესიერად მიყურეთ, ორი დაგაპატარავებ ეხლა. ამას უყურე რა დღეშია. ოკეი, მოდი აქ ცოტა მივაჭიროთ. აღმართზე წესით უფრო ჩქარა უნდა წავიდეთ. 180. არა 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 არა, ფუშენი. არა. ეხლა მე რო ამ ნაგვის ურნა შევეხო. საკმაოდ საინტერესოა რად გადაიქცევა ჩვენი ნაგვის ურნა, როგორი იქნება მინიატურული ნაგვის ურნა. თუმცა მანამდე დალაიქეთ ვიდეო, ავიყანოთ 7000 ლაიქზე, რომ გამოვიდეს მომდენობს გავზე ეპიზოდი, სადაც ყველაფერს რასაც შევიხები გადიდდება და დააჭერეთ დაბლ წითელ subscribe ღლაკს, რომ ხოდებით 150000 გამოწევს. ერთი წამით. ნაგვის ურნა რატო გადაიქცა მოსიარულეთან მატორია ნაგვის ურნა და არ გამაგიჟოთ ეხლა. ეს რა ჯანდაბა ხდება დღევანდელ ვიდეოში და წარმოიდგენთ რა იქნება, როცა ყველაფერი გადიდდება. ოკეი, ნახოთ ეს რამდენი დადის. ბიჭო, გობა, რამე იარაღის მაღაზია ხო არის? CS:GO ფასტი შეჭი, მაგრამ ჯერ გაიხედე უკან. და რეგისტრაციის დროს 1 დოლარს ჭუხდია. გაიხედე, ბიჭო. მოკაცრავად ერთი კალაშა მომეცით, ერთი კარაპენი და ორი აფეპე. ერთი ეს კალაშა მომეცით. ეხო, ოკეი, უნდა შეჭი მაგარი მაღაზია თქო. გადადი ახსარებდებარე პირველ ლინკზე, გამოიყენე ჩემი პრომოკოდი სარქუა და მიიღე 1 დოლარი CS:GO ფასტი სანგარიშზე. გამატარეთ, ცოტა ტორმოზები არ ვარგა, მაგრამ არაუშავს ამასაც ნელ-ნელა შევეჩვევით. ნაგვის ურნა 250 დადი, არა, 300, 320, 340, 360 ნაგვის ურნით. ოჰო, ფრანკლინმა ჩაბხუტი დაიხურა, ცოტა შეეშინდა. მორჩა დღეიდან ეს მოდი არის ჩემი ყველაზე საყვარელი მოდი, იმიტომ რომ ყველაფერი რაღაც საყვარელია რა. აკაც გადავხდე
ხეთ, აკაცა უხეთ. ოი, ხო არ გადაო მოტოები. დავდგე ძმა უფრო უჩი. მოდი რა დამიდექი, მოდი რა. კაროჩე რა, მოკლე დაინახვენ თუ არა მაგანას ეგრევე ყოველს ეშინია რა. არათა პროსტა აი გასაგიჟებელია თო, აი ვინ მოიფიქრა რომ ნაგვის urna უნდა გადაქცეულიყო მოსიარულე ნაგვის urnat. მაგარია რაღაცა შეჭამ გახსნა ნაგვის urnas ჩააგდებ, ანუ არ გიჭევს არ საწასვლა რა მანქანიდან თან დადიხარ. ეხლა მოძებნოთ საყიდლების კალათა, იმიტომ რომ რაღაც ვიდეოებში მაქვს ანახი რომ მაკალათებს აწყობენ ბორბლებიან კალათებად. გონი საინტერესო როგორი იქნება ჩვენი დაპატარავებული კალათა თან ბორბლებზე და მატურზე. დალაიქეთ ვიდეო. ოუ, არ ვიცი მართლა რა ვთქვა. შეხედეთ კალათა რად გადაიქცა და ო, სუპერ კარტინგის მანქანა, რომელშიც ფრანკლინი ჯდება და თან რა ჩქარია. ოუ, походу დრიფტაობს. დავაი დავაზანოსოთ. მიდი, მიდი. ოუ, მართლა დრიფტაობს, ბიჭო, არ ჯერა. გენგებს დაროა. მოგწონ ჩემი მანქანა? აჰა, ბიჭო, მოვედი. გამოვედი მეთქი. ყველაზე შინია რა და ძალიან გიჟური არის და რეალურადაც ძალიან ადვილია კარტინგის მანქანაზე გადაწყობა შოპინგ კალათის. ბურნაუტს აკეთებს? ოუ, აკეთებს და დაჟე 70-დან მიდის. ოკეი, ვნახოთ რამდენი დადის ჩვენი მოსიარულე შოპინგ კალათა. არა, არა, არა. ფრანკლი ჩამხუტი უნდა დაიფარო ხომაზე. ეხლა ნახეთ რა ვქნა. ეხლა ნახეთ. და უნდა დამაქანას აქ. ჩემა ტექსტურა რატო აურია? რატო არ ჩანს ჯეტია ხუჭი არაფერი და რატო თამაშობ ესები? ჩვენ მანამდე გავერთოთ შოპინგ. ხეზე არ შემოვარდე. აი ხეზე ბურთი ვით არ შემოვარდა. დაწერეთ კომენტარებში შემოგვარდია თუ არა ხეზე ბურთი. აი ყველაფერი ვნახეთ დღეს და ჯიპი არ გვინახავს როგორი იქნებოდა ყველაზე პატარა. გააჩერე ერთი მეგობარო. ოჰო, აი ეს უკვე მესმის. ჯიპი გადაიქცა პატარა არსი მონსტერად. ნუ ალბათ მონსტერად, იმიტომ რომ კიდე უფრო რო დაპატარავებულიყო და მონსტერი არ ყოფილიყო, ვერ ჩავჯდებოდით და აქ ჩდებით. კი და აუ რა ზერსკია. დავაი ხალხი გავპრენგოთ. ვითომ პატარა სათამაშო აგდია ქუჩაში და თუ აიღებს. რა кай სათამაშო აგდია? არ მოგწონს? მოვედი. მოვედი. არა, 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 ანუ პოლიცია რატო ამეკიდა? აი, სად მესვრით ერთი როგორ მაინტერესებს? ვერ მხედავენ, ანუ ხო, მიდი და მესროლეთ ეხლა, აბა. სათამაშო არ დამიმტრიო შენი. სათამაშო არ დამიმტრიო, თორე გადაგიული. ვინმე ხელი მომკიდე და ამომატრიალეთ. დავაი, დავაი, მანქანაში შევიდეთ. მანქანაში ვერა, მარა იმენა მანქანის ქვევით კი შევედით. დავაი, აქ დავიმალოთ. როგორ არა თქვენ მე დღეს დამიჭერთ. გავიჭედე, აციეთ მანქანა. ევაკუატორს დაუცახით. პოლიციის მანქანაში შეს არ გაციან და რაუ, რატო არის ეს პატარა მანქანები ესეთი ჩქარი? ოუ, კაცი რაბად. რატო არიან ეს მანქანები ესეთი ჩქარები? თან მოსახუშიც მაგრად შედის 200. მოდი ახლა უფრო ჩქარი გავხადოთ. ტურბო ჩავურთოთ. ეს ჩქარი გავუზარდოთ 1000-მდე. თორქი გავუზარდოთ 1000-მდე და ესეც გავუზარდოთ 1.40-მდე. ეხა მოემზადეთ. ოკეი, მზადხართ. 1, 2 და 3. ოუ. ხილა და ვაი მე ძალიან ჩქარი გამოგვიდა მგონი. ოუ, გონი ჯობია რომ აეროპორტში გავტესტოთ. 100, 200, 300, 400 და 530. ოღონდ არა, არა გეხვეწე. გადავრჩით. ავედით უკან აგზაზეც 400, 450. აუ, ძალიან ჩქარია ეს მანქანა და უბრალოდ ვერატორმუზებს, ვერატორმუზებს. კიდე кайყვენ გაკვეჭერა. პოლიციის ოფიცრებს, უი, შენ მანქანა გაიქცა. სალამი. რაღაც ძალიან მაღლები ხარ თქვენ, ხო? რაღაც არ გიხდება სიმაღლე. ორი წამი მაცადეთ. აი, ესე არ ჯუბია ეხლა, აი. აღარ შემილია დღეს ამდენი სიცილი. რა ლამაზები ხარ, ბიჭო, ტიპები ვერ ღდებიან თან რო დავაპატარავე. ანუ ძმა, ყავის ჭიქის ხელა ხარ. არ ვიცი რომ პატარა ადამიანები მაგარი ჭუბებიან, ამიტომ თქვენთან ჭუბი არ მაწყობს. ოუ, ერთი წამით. ეხლა მას თქვენს ხედავთ 2020 წლის Lamborghini Aventador-ი და ეხლა პროსტა წარმოვიდგინეთ რა გამახსენდა. რა უნდა დახანოს და მარტყა? ამაში ხიდით, ბიჭო, ყველაზე პატარა Lamborghini. აუ, ესეც მეც ვიყოლებდი სიამონების სინამდვილეში. кай ტიპია თან ელექტროა. დაფრინავს 200. არა, ესეთი მანქანები ესე ჩქარი არ უნდა დადიოდეს. თო იქნებ ვიღაცამ თავის ბავშვს უყიდა, ხო? გამატარე თუ შეიძლება. 300-ით მივგორავთ. აუ, ეხა სიმიონს უნდა ვიღადაო. აუ, დაგერხა სიმიონ. ფრანკი, ეს რა გიყიდია, ბიჭო, რა არის ბავშვების მანქანაში გადაჭიქი? ანუ ხა შემე დამცინი ხარ? ეს რა кай მანქანები გიყენია? ხო და ეხლა დამცინე კარგად, სამამდე დაითვალე. მოდი პირველი ეს. აი ესე. შემაიმუნო რა კენი ეს, მალე გადააქციო შენ მანქანას და თავის მანქანას. აღარ დამცინე, ბოდიში, ბოდიში ფრანკლინ. აი აბა გამედი და კიდე დამცინე მაგას ბოდიში არ უშველის და აი ეს. ოუ, ეს რა ლამაზ მანქანად გადაიქცა თო. აი ნახე რა ლამაზი მანქანები ყავს. ეს ლურჯი რა кай ტიპია თო. რა ძალიან ჩქარია, 250 და
ოო, აი ეს უკვე მესმის. ესეთი ჩქარი მგონი ჯეტია ხუჩი მართლა არაფერი გვიტარებია. დავედით მივაჭირეთ ისე 200 უკაცრავად. კაცრავად სათამაშო გადმომივარდა ფანჯრიდან. დავიღალე მოკლე დღეს პატარა მანქანების სიარული და ეს იყო ჩვენი მომდენო ვიდეო. დალაიქეთ, დაუცხრობთ 7000 ლაიქს გამოა მომდენო ვიდეო და დააჭერეთ დაბა წითელ subscribe-ს რომ არ გამოგჭეთ მომდენო ვიდეო.